საქართველოს პრეზიდენტი რუსთავში იმყოფება. მიხეილ სააკაშვილი პენსიონერებს ხვდება. საუბრის თემა სოციალური საკითხები და ამ კუთხით არსებული პრობლემების მოგვარების გზებია. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვrთავთ რუსთავს. პირველში ყველას დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანეთ ჩემთან აქ რუსთავში ბიბლიოთეკაში შესახვედრად. რუსთავი განსაკუთრებული ქალაქია საქართველოსთვის. ეს ქალაქია თავისი განსაკუთრებული პლევებით არა გარეუბანი თბილისის როგორც ზოგიერთებს გონია, თავის ტრადიციებით, თავის დიდი სოციალური ცხოვრებით და თავის განსაკუთრებული დამსახურებული ადამიანებით. და სხვა შორის ყველაზე მეტად რაზეც გული მწყებოდა ყოველთვის, როგორ ძიმე მდგომარეობაში იყო რუსთავი განსაკუთრებით 90-იან წლებში. რამე პრაქტიკულად ყველა დარჩა გარეთ უმშევარი, როგორ გაუჭირდათ ყველაზე დამსახურებულ ადამიანებს საქართველოსთვის. და მე ნამდვილად არ ვიტყვი, რომ ჩვენ რაღაცა ციდან ვარსკვლავი მოვწყვიტეთ აქ, მაგრამ ფაქტია, რომ ხშირად დავდივარ მე აქ და ეს ქალაქი ბანალურ ფრაზას ვიტყვი, მაგრამ ქალაქს დაემსგავსა ისევ. და არა მხოლოდ ცენტრალურ პროსპექტზე, რომელიც ძალიან ლამაზი გამზირნულმა ძალიან ლამაზი გამოვიდა, არამედ ყველგან შევდივარ, ძალიან მიხარია, რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი კივილი აქ რაც იყო წყალმომარაგეობა თანდათან მოწესრიგდება ბოლომდე. ძალიან მიხარია, რომ ახალგაზრდებს რაღაცა საშუალება გაუჩნდათ ცოტა მეტი დასაქმების და საერთოდ მთლიანად სოციალური ცხოვრების სხვა ჩვენს აქ დანაშაულის დონე ყველაზე რთულ წლებში უფრო დაბალი იყო ყოველთვის მაინც ვიდრე დანარჩენ საქართველოში, იმიტომ რომ ეს ოჯახებიდან წარმოდგება და წარმოდგება განსაკუთრებით სოციალური სტრუქტურიდან. არა მიუხედავად იმისა, რომ აქაც არის, მაგრამ ნარკომანია უფრო დაბალი იყო ვიდრე დანარჩენ საქართველოში და ასე შემდეგ. რაღაცა არის ამ ქალაქში, რაც მას განსაკუთრებულ საინტერესოს და განსაკუთრებულ სიმტკიც მარაგის წყაროთ აქცევს დანარჩენ საქართველოში. მაგრამ მე დღეს რუსთავზე სასაუბროდ თქვენთან არ მოსულა, მე მინდა თქვენ გესაუბროთ და ვესაუბროთ დანარჩენ საქართველოს, განსაკუთრებით იმ ხალხს, ვინც იყოფება უკვე პენსიაზე და პენსიაზე ყოფნა ეს არ ნიშნავს ასაკში ყოფნას, იმიტომ რომ ადამიანი ახალგაზრდა ზუსტად იმდენ ხანს, რამდენად ცვლის თავს ახალგაზრდად და აზროვნებს, მოქმედებს ულის ოჯახს და თითოეული თქვენგანი არის აქტიური მოქალაქე ჩვენი საზოგადოების, თითოეული თქვენგანი არის ის ადამიანი, ვინც ყოველდღიურად შრომობს, იღწვის, ზრდის ახალგაზრდა თაობას, ბოლოს და ბოლოს საკუთარ ოჯახს ინახავს და უვლის და ფეხზე აყენებს და ამგვარად ეს პენსიონერება ეს არ არის ასაკის განსაზღვრელი, ეს არის უბრალოდ სოციალური სტატუსი. და მე ვიცი, რომ ყველაზე მეტად საქართველოში უჭირთ რა თქმა უნდა პენსიონერებს. და რა თქმა უნდა მე დღენიადად ვფიქრობ იმაზე, როგორ უნდა გამოვასწოროთ ეს სიტუაცია. საქართველოს გადაიტანა ჯერ ღია უკვე აგრესია, რა თქმა უნდა მე არ ვიტყოდი ომის დასწრში 2008 არ დაწყებულად, პირველად უფრო ადრე იყო საქართველოს წინააღმდეგ გამოცხადებელი ომი. საქართველოს გადაიტანა დიდი დარტყმა მსოფლიო კრიზისის, მაგრამ ახლა საქართველოს როგორც დანარჩენი მსოფლიო მოყვა ამ ახალ ეკონომიკურ ქარიშხალში, რომელიც არის გამოწვეული საერთაშორისო ინფლაციით. თქვენ ტელევიზორში შეიძლება ნახოთ, რომ ყველა ქვეყანას ეს აწუხებს, აი გუშინ წინ უყურებდი ჩინეთის კომპარტიის ყრილობას, სადაც ქვეს, რომ თავარი გამოწვევა ჩინეთისთვის არის ინფლაცია, ზუსტად იგივე პრობლემა არის წარმოიდგინეთ ამერიკაში, ევროპაში და ხა როცა ვლაპარაკობ იმ ქვეყნებზე, განსაკუთრებით დიდარ ქვეყნებზე, იმათთვის ბევრად უფრო ნაკლებად ხელშესახებია. იმიტომ რაზე იზრდება ფასე პირველ რიგში, იმაზე, რასაც ადამიანი ჭამს. აი წარმოიდგინეთ, როცა ხარ შენ ამერიკაში, ინგლისში, რა არის მათი სამომხმარებლო კალათი. ჩვენი სამომხმარებლო კალათა ჯერჯერობით იმის გამო, რომ საქართველოს არის ჯერ კიდევ უკვე აღარ არის ღარიბი ქვეყანა, მაგრამ მიუახლოვდა საშუალო შემოსავლიან ქვეყანას, მაგრამ რა თქმა უნდა ჯერ კიდევ არ არის იქ სადაც ჩვენ ვისურვებდით. ეს არის ძირითადად საკვები პროდუქტები, რასაც ვეძახით კალათას. თუ ინგლისში, გერმანიაში
საკვები პროდუქტები არის ამის პატარა ნაწილი, შეიძლება 10-15%. საქართველოში არის 70-80%. ზოგიერთ ოჯახში შემთხვევაში თითქმის 100%. და გაძვირდა დღეს არა იმდენად თქვა სახლები, მანქანები, თუნდაც დასვენება რაღაც კურორტებს და ამ შემდეგ გაძვირდა ყველაზე მეტად რაც ადამიანს შეიძლება ყოველ დღე. ის რაც არ არის ზედმეტი არანაირად, იმიტომ რომ ეს არის ფიზიკური არსებობის საკითხი. და ყველაზე მეტად ეს იცით თქვენ, იმიტომ რომ თქვენი შვილები, შვილიშვილები სახში რომ მოდიან საღამოს, თქვენ ამზადებთ მათთვის საჭმელს. თქვენ გადიხართ მაღაზიაში თუ ბაზარში და თქვენ მოგაქვთ მათთვის პროდუქტები. თქვენ იცით რას ნიშნავს კარტოფილის ორჯერ და მეტჯერ გაძვირება, ზეთის ორჯერ და სამჯერ გაძვირება. თქვენ იცით რას ნიშნავს შაქრის წარმოუდგენლად ძვირი ფასი, რაც მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში ბოლო მრავალი წლის განმავლობაში. თქვენ იცით რას ნიშნავს ყოველი 5-10 თეთრით პურის გაძვირება. და ამ პირობებში საქართველოს მოექცა ყველაზე, რა თქმა უნდა, საქართველოს ეს არის ძიმე დარტყმა. ეხლა მე ვფიქრობ სულ რომ რა თქმა უნდა ჩვენ გვარი რაღაცა ქვეყანა უნდა გაიზარდოს. ეს ნიშნავს რომ ქვეყანას რაღაცა ფული გაუჩნდა ბოლო წლებში. ეხლა საქართველოს მე როცა გავხდი პრეზიდენტი, მაშინ დაახლოებით $1000 გარშემო იყო ერთ სულ მოსახლეზე ერთიანი ეროვნული პროდუქტი. ახლა არის $3000 გარშემო, ესე იგი ნომინალურად გასამაგდა. პენსია მაშინ იყო 14 ლარი და თქვენ კარგად გახსოვთ, 1 ლარს გაჭირდნენ კიდე და 1.5-6 თვესი იყო გაყინული პენსიის ცნება და ხალხი ამ პენსიას არიღებდა. და რა თქმა უნდა, მას შემდეგ პენსიაც გაიზარდა, ერთიანი ეროვნული პროდუქცია უფრო მეტად გაიზარდა, ესე იგი ჩვენ მეტ ყურადღებას ვაქცევთ პენსიონერებს, მაგრამ ფასებიც გაიზარდა. ფასები გაიზარდა საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, ცოტათი უფრო ნაკლებად ვიდრე პენსია, თუმცა კვეთრად გაიზარდა, მაგრამ ეს არ არის მოთხოვნა ადამიანებს იზრდება და ჩვენ ნამდვილად ვერავის ვერ დავაყვედრით, რომ ქვეყანა ცხოვრობს უკეთესად ვიდრე 2003 წელს. სწორედ იმიტომ მოხდა ვარდების რევოლუცია, იმიტომ ამ დაგვიჭირეთ თქვენ ამდენ არჩევნებზე ხარი, იმიტომ არის დგას ხოზე სტაბილურობა ქვეყანაში, რომ სწორედ ამას მოელოდით თქვენ ქვეყნისგან. არა მხოლოდ ლამას, ფასადებს, ახალ შენობებს, ასვალტს და თუნდაც 24 საათიან წყალს, თუმცა 24 საათიანი ყველგან არის, მაგრამ ბევრგან არის. არამედ მოელოდით პირველ რიგში ასევე პირადი ყოველდღიური სხვა უბრალოდ ელემენტარულად მაგიდაზე კარაქიანი პურის საკმარის საჭმელს და უბრალოდ შესახსრებს და შემოსავლებს. აი ესეთ სიტუაციაში ვყოფებით დღეს. ჩვენ გვაქვს რამდენიმე შემოსავლის წყარო ქვეყანაში. პირველი ეს არის ჩვენ არ გვაქვს ნავთობი და გაზი, როგორც ბევრ ქვეყანას. და ხანდახან ვფიქრობ ხოლმე შეიძლება უკეთესიც არის რომ არ გვაქვს და როდესაც თუ აღმოჩნდება, იმ დროს აღმოჩნდება, როცა საქართველოში უკვე ყველაფერი სხვა განვითარდება და ამიტომ ეს არც გაგვაზარმაცებს და არც არასწორ დისბალანსირებულ ეკონომიკას არ გამოიწვევს. ჩვენ გვაქვს ჩვენი თავი რესურსი არის გადასახადები, ესე იგი ხალხი აკეთებს ბიზნესს, ამ ბიზნესით ირჩენს თავის თავს, მე ნაწილს გადასახადებს, ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე დაბალი გადასახადები მსოფლიოში და შემდეგ ეს გადასახადები მოდის ბიუჯეტში და მე ბიუჯეტიდან ხდება ამის გადანაწილება, ამით ხდება გზები, სკოლები, საავადმყოფოები ზოგიერთი, მუნიციპალური კლინიკები და ამით ხდება ასევე პენსიების გადახდა. ახლა ჩვენ ბოლო წელებში შედარებით ნაკლებად დაგვარტყა ბიზნესს, შედარებით ყველაფერი კრიზისს მოვიდა სხვაგან, ამიტომ და წელს ბიზნესი იზრდება უფრო ჩქარა, ვიდრე ჩვენ წარმოგვედგინა. იანვარში არის და 10% წლიურზე განაშევით, ეს ნიშნავს იმას, რომ ცოტათი მეტი შემოსავალი გაგვიჩნდება, ეს უკვე არის კარგი. ცოტათი მეტი შემოსავალი ნიშნავს, რომ ჩვენ მე ახლა იქეთ მივყავს, რომ ჩვენ მეტი უნდა დავხარჯოთ პენსიონერებს და სოციალურ სახსრებს. ეს არის ერთი წყარო, საიდანაც უნდა მოვიტანოთ. ერთის ხო ჩვენ არ უნდა გავაჩეროთ არც ინფრასტრუქტურული პროექტები, არც გზების შენებლობა, არც რესტავრაცია, თქვათ, ტურისტული ინფრასტრუქტურის, არც ფულის ჩადება სოფლის მეურნეობაში, მაგრამ მეორეს მხრივ უნდა გვესმოდეს, რომ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ემსახურება ადამიანს, მაგრამ ესეც არის დასაქმების წყარო. ჩვენი დასაქმების წყაროა დღეს ახალი წარმოების შექმნა სოფლის მეურნეობიდან. სოფლის მეურნეობაში ჩვენ შეგვიძლია მინიმუმ გავაორმაგოთ წარმოება წელიწად ნახევარში მაქსიმუმ და 2015-ში შეგვიძლია ჩვენ ვადა დავსახეთ ორჯერ გაორმაგებას, რეალურად შეიძლება 3ჯერ და 4ჯერ გაზდა თუ კარგად ვიმუშავებთ. საერთოდ საქართველოს სოფლის მეურნეობაში თუ კიდე უფრო ბევრად
კონცენტრაციას მოახდეთ, თეორიულად მოსავლის გაზრდა შეიძლება 27-ჯერ, 28-ჯერ, მინიმუმ 5-ჯერ, 6-ჯერ შეიძლება საკმაოდ მოკლე ვადებში. ეს არის მეორე წყარო ჩვენის დისი. და მესამე წყარო არის მინიმალური დაყვანა საზოგადოებრივი სახელმწიფო ხარჯების დაყვანა მინიმუმამდე. ეხლა ჩვენთან ერთ რამეს მივახციათ, რომ საქართველოში თავი რაღაცა ამოძირკვეთ პრინციპში, რომ საქართველოში აღარ არის სამთავრობო კორუფცია. აღარ არის სამთავრობო კორუფცია, როცა ეს არ ნიშნავს, რომ არ შეიძლება ვიღაცა დღეს ახლა რაღაცას თაღლითობდეს თქვენ ზურგს უკან, ჩემ ზურგს უკან, ან შეიძლება ხვალ აიღოს თავზე ხელი. ეს შეიძლება მოხდეს, მაგრამ თავარიც კი არა ვიღაცა რასმეს ჩაიდეს. თავარია რომ ამას აღმოვაჩენთ, ამას პასუხს მოთხოვთ და თავარია რომ თავრობის დონეზე ამას არ ამხოთ არავინ არ ახალისებს, არამედ ჩვენი თავარი ის არის რომ ჩვენ არასდროს აღარ უნდა დავუშვათ საქართველოში ორგანიზებული დანაშაულის და კორუფციის დაბრუნება, იმიტომ რომ ეს არის ერთმანეთზე გადაჯდობილი. და სხვათა შორის ეს არ ამხოთ ის არის რომ ინსპექტორი აღარ იღებს ქთამს ქუჩაში, არამედ თავარი არის ის რომ აღარავინ აღარ გამცირებთ, გრძელ რიგებში დგომა არ გჭირდება, სადაც მივდივართ, ყველგან ხვდებიან ნორმალურად. და რაც თავი ზემოთ აღარ არის კორუფცია, იმიტომ რომ არ არსებობს ვერასოდეს შენ ზემოთ თევზი ყარს თავიდან ყველა ვიცით. თუ ზემოთ არის, იმას ვერანაირად ვერ მოთხოვ, ჩვენ მით უმეტეს ზემოთ ქვემოთ ურთიერთობაში მე არ უყურებ, ეს არის ვერტიკალური ურთიერთობა, ყველანი თანასწორი ვართ და ყველანი ერთ საქმეს ვემსახურებით. ვერ მოთხოვ ვერანაირად იყოს პატივი, ეს არის გამორიცხული. ან არის კორუფცია, ან არ არის. ჩვენ მოახერხეთ ამის ამოძირკვა. მაგრამ შემდეგი ეტაპი უნდა იყოს, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტად შევამციროთ სახელმწიფო ხარჯები და გვინდა და მაქსიმალურად ნახოთ, გამონახოთ საშუალება წელს, რათა პენსიები საქართველოში გაიზარდოს. აი ეს ყველაფერი გადავთვალეთ, ბოლო დღეებში ჩვენ გქონდა შეხვედრა ეკონომისტებთან, იგივე გადასახადები ნახეთ, სხვა შორის გადასახადების თვალსაზრისით კარგად აქვს საქმე, თუმცა ახლა ცვლილება მოხდა ხდება საგადასახადო სამსახურის ხელმძღვანელობაში და კარგად მოდიოდა აქამდე საქმე, მაგრამ ეხლა სხვა სისტემით უნდა მივდგეთ, ახალი ხელმძღვანელები მოდიან, რომელთაც დაევალათ, რომ ამავე დროს მაქსიმალურად იყვნენ სამართლიანები და ზედმეტი არსად არ მოვიდეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ხალხს არ ქონდეს უსამართლობის განცდა, ან ზედმეტი პრესის განცდა. გადასახადები მნიშვნელოვანი, ყველამ გადაიხადოს, ეკონომიკა უნდა გათეთრდეს, ზურგს უკან არ უნდა ხდებოდეს ბიუჯეტის რაღაცა, ეს არის მტკივნეული პროცესი, მაგრამ სწორედ იმის გამო, რომ ეს არის მტკივნეული პროცესი, ერთი გრამით არ უნდა გადავაჭრბოთ არცად კანონით სიმკაცრეში და ზედმეტობაში, ზედმეტებში არავის არ უნდა გამოვიდეს. არ უნდა გქონდეს სახელმწიფო აპარატს განცდა, რომ რახან ჩვენ ვართ პატიოსნები, ქთამს არ ვიღებთ და რახან ძლიერები ვართ, ამიტომ მოდი ბარემ მივჩაგროთ, ან ისე ცოტა უდიერად მოვეპყროთ ჩვეულებრივ მოქალაქეს. ღმერთმა არ ქნას ყველაზე მეტი საფრთხე კორუფციის შემდეგ. არის ეს შემდეგი საფრთხე და ამასაც ჩვენ ამოძრկოთ. მაგრამ ეს ყველაფერი დავთვალეთ და მე კარგად ვიცი როგორ მინდა რომ გავზადოთ ჩქარა, მაგრამ ჩვენ უნდა მივიდეთ ეტაპობრივ გაზრდადნენ პენსიების. ჩვენ პირველ ეხლა უნდა მოახდინოთ პირველ ნახევარწლის სახსრების მობილიზება და ამ ყველაფრის დათვლის შემდეგ გადავწყვეტთ რომ 1 სექტემბრიდან ქვეყანას გაუჩნდება ამ რამდენიმე ფაქტორის გათვალისწინებით საგადასახადო სისტემის შემდგომი განვითარება, ხარჯების შემდგომი დაზოგვა, ეკონომიკის შემდგომის და გაგვიჩნდება საშუალება და იმედია რომ რამე სხვა ამის ხელს არ შეუშლის რომ მინიმალური პენსია საქართველოში 1 სექტემბრიდან გახდეს 100 ლარი. თქვენ იცით რომ თბილისში არის 10 ლარით მეტი ისაც, მაგრამ ყველა ერთად გაუტოლდება 100 ლარს. სტაჟი და დამსახურებისაც აქ დამატებით 7 ლარი ემატება, ეს არის 107 ლარი და რა თქმა უნდა, ვინც იყოფება სიგარების ხوارს ქვემოთ და სამწუხაროდ საქართველოს პენსიონერების 30% ეს არის სიგარების ხوارს ქვემოთ ყოფი ადამიანები, მათ კიდე 30 ლარი და პლუს 15 ლარიანი დაზღვევა, რაც საერთო ჯამში ეს არის 107 ლარი და პლუს როგორც მოგახსენეთ 117 ლარი და პლუს 15 ლარი, ეს უკვე გადავალთ მინიმალური სამოხმარებო კალათას, რომელიც მაგ დროისთვის ვარაუდობთ რომ იქნება და კიდევ ერთხელ მინიმალური სამოხმარებო კალათა ჩვენ შემთხვევაში ძირითადად არის საკვები. საქართველოში დაუცველ ოჯახებში არავინ არ იქნება, ვისაც ექნება მინიმალურ კალათას ნაკლები და დანარჩენ ოჯახებში ყოველ შემთხვევაში ეს იქნება ცოტათი მეტი ხელშეწყო პენსიონერებს. ეს არის რაც მოხდება 1 სექტემბრიდან. მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა არ დაგვიწყებია ჩვენი საარჩევნო დაპირება
$100 საპენსიო პაკეტის. პაკეტს ვამბობთ, როდის პაკეტი ეს ნიშნავს საბაზო პენსია, დანამატების სტაჟის მიხედვით, სამედიცინო დაზღვევა და სხვა შორის ეს დაზღვევა მუშაობს ამ საავადმყოფოების ტყუილა კი არა გზით იმისთვის გვინდა რომ ყველა საავადმყოფოებში ვისაც აქვს ეს დაზღვევა იქ მიუწვდომოდეს ხელი ყველანაირ მკურნალობაზე მთელი კონცენტრირებული ცელობებით რაღაც დონეზე სტაბილურობის წამლების ფასი დავასტაბილურებთ თუ ბიზნესმა დაასტაბილურა მაგრამ ჩვენი მკაცრი მოთხოვნების შემდეგ იმისათვის რომ ჩვენ გადავიდეთ მომავალი წლიდან და ამას ეს არის სრული გეგმა $100 ეკვივალენტ საპენსიო პაკეტზე ამისთვის ჩვენ წლის განმავლობაში ჯერ უნდა ჩავატაროთ დიდი საპენსიო რეფორმა. საპენსიო რეფორმა ნიშნავს არა იმას რომ თქვენ პენსია რაღაცნაირად უნდა შეიცვალოს, უნდა გაიზარდოს ის რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს რომ გადასახადები ბიუჯეტი და ურთიერთობები გადასახადის განაყოფთელ სახელმწიფოსა პენსიონერებს შორის ისე გადაჯგუფდეს, რომ საბოლოო ჯამში მოგებული დარჩეს პენსიონერი და უკვე მომავალი წლიდან იმედია მომავალი წლის პირველი ნახევრიდან საქართველოს მიუახლოვდეთ ამ საპენსიო პაკეტს $100 და ნუ ყოველ შემთხვევაში ძირითადი კატეგორიის პენსიონერებისთვის ეს იყოს აბსოლუტურად ძირითადი კატეგორიებისთვის და ვიმოძრავთ იმისკენ რომ ყველასთვის ეს იყოს აბსოლუტურად გარანტირებული. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამას უნდა სერიოზული საპენსიო რეფორმა, სერიოზული გადაჯგუფება. და ამისთვის ჩვენ გავაგზავნე მეჯგუფები ჩილეში, იყო ჩვენი მინისტრი და რამდენი მინისტრის მოადგილე, რამდენიმე მინისტრი და პარლამენტის მნიშვნელოვანი წევრები ამინც ამ სფეროში მუშაობს. გავუშვით სინგაპურში რო ენახათ მათი საპენსიო მოდელი ერთ სიტყვით იმ ქვეყნებში რომ დაიწყეს ჩვენი დაბალი დონიდან, მაგრამ სწორი საპენსიო პოლიტიკით არც პენსიონერი ყავს უკმაყოფილო და მათი ეკონომიკაც ვითარდება. და ნახულობთ ყველაფერს და მთავრობას ჩვენ დავუვალებთ რომ ამაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ვიდრე სოციალურად დაცვა და პოტენციურად ყველაზე დაუცველი და ამავე დროს ყველაზე დამსახურებული, ყველაზე საყვარელი და ყველაზე განსაკუთრებული ნაწილი ჩვენი საზოგადოების პენსიონერებს ამაზე მნიშვნელოვანი ამოცანა მთავრობას ნამდვილად არ აქვს. და ამაზე მნიშვნელოვანი ამოცანა პირადად მე ნამდვილად არ მაქვს. და თქვენ მოგვიტანეთ ჩვენ მხრებზე როგორც თაობა და ეს უნდა ესმოდეს ყველა მინისტრ დეპუტატს ჩემი ასაკისას და უფრო ახალგაზრდებსაც თქვენ მოიტანეთ თქვენ მხრებზე ეს ქვეყანა და ბოლოს და ბოლოს სხვა თუ არაფერი ეს პოლიტიკური თავრობაც ამარჩენებს და თქვენ მხრებით მოვიდა იქ იმ კაბინეტებში სადაც ეს ხალხი ზის და არავის არც ერთი წუთით არ დაავიწყეს ვის წინაშე არიან ისინი პირველ რიგში ვალში. და ჩვენ ამ ვალს ნამდვილად ბოლომდე გადაგიხდით. მე იმიტომ შევხვდით რომ მინდოდა უბრალოდ გამეზიარებია თქვენთვის ეს გეგმა. კიდევ ერთხელ თავრობას გაიგო ჩემგან, თუმცა ამას ყოველდღე ვუხმნებ თუ რა არის ჩვენი პრიორიტეტი. კონკრეტული წლევანდელი წლის გეგმა მე თქვა თქვენთვის, რასაც გეგმავთ. და მინდა იცოდეთ რომ ეს არის მხოლოდ მინიმუმის მინიმუმი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ჩვენ მუშაობთ ძალიან ბევრს რომ ჯანდაცვა გაუმჯობესდეს, მუშაობთ ძალიან ბევრს რომ არ იყოს ის ადამიანი, ვისაც იმის გამო რომ დაზღვევა არ აქვს და არც ფული არ აქვს, პრაქტიკულად მკურნალობის გარეშე დარჩეს და ასეთ საქართველოში კიდევ არსებობს ხალხი, ეს აღარ არის სიტუაცია როგორც 2003-ში რომ ქუჩაში რომ სასწრაფო მოვიდოდა თავს თუ არ წამოყოფდა და არაჩვენებდა ფულს, საერთოდ არ წამიყავდით არსად. წელს ეხლა საქართველოში მილიონზე მეტ ადამიანს აქვს დაზღვევა, ეს დაზღვევა ძალიან ბევრ ამის ფარავს, მაგრამ მე ისიც კარგად ვიცი, რომ ყველაზე დაუცველი კატეგორია ის, ვინც არ შედის ამ სოციალურად ყველაზე დაუცველში, მაგრამ საქმეს რომ მიდგება, თუ გაუჭირდა შეიძლება აღმოჩნდეს სრულიად უპატრონოთ და სრულიად ყოველგვარი დაცვის გარეშე. აი იმ კატეგორიის გადაფარვა არის ჩემთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა უახლოესი თვეების და უახლოესი ამ წელიწადის განმავლობაში, როცა ჩვენ უნდა ჩავატაროთ სერიოზული საპენსიო რეფორმა და სერიოზული საჯადოებრივი რეფორმა. თორე ყველა ეს საავადმყოფო, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, 150-ზე მეტი ობიექტი შენდება, დაგვრჩება ცარიელი თუ ხალხმა იმით ვერ ისარგებლა. და ეს მე ძალიან კარგად მეს. ჩვენ ძეგლებს კი არ ვაშენებთ და ფასადებს, ყველაფერი ეს გვინდა იმისათვის, რომ ჩვენმა ხალხმა ამით ისარგებლოს. აი ეს არის რითი თქმაც მე თქვენთვის სურდა. კიდევ ერთხელ ვიცი რომ ბევრს სახში გელოდებიან და ბევრი სხვა საქმე გაქვთ, მაგრამ ჩემთვის დიდი პატივი იყო და დიდი მნიშვნელობის ეს შეხვედრა. და მინდა იცოდეთ რომ ჩვენ გვაქვს თქვენი იმედი, მე პირადად მაქვს თქვენი იმედი და თქვენ უნდა გქონდეთ ჩემი იმედი და ჩვენი იმედი, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთის გვერდზე დგომით უნდა შევძლოთ ამ ქვეყნის სამშობლოს სამშვიდობოს გაყვანა. დიდი მადლობა.